გეტყვით, იცი? რას? დემაგოგიას და ფილოსოფიას დაანებებ თავით. ჟურნალისტი ვარ და თმენის ვალდებულება მაქვს და პირდაპირ ეთერში ეს თავი უნდა შევიკავო, სხვა გზა არ არის. მაინც ძნელია ხოლმე ამის მოსმენა, სიმართლე გითხრათ. ჩვენ მოვისმინეთ გუშინ აგრეთვე საინფორმაციო პროპაგანდა, რომელსაც სამთავრობო არხები აწარმოებდნენ, ბრიტანეთს აკრიტიკებდნენ ისინი, რომ იქო ესე იგი სოციალური პრობლემებიაო ბავშვებს უჭირთო ბრიტანეთში. და ამ დროს საქართველოში რა მდგომარეობაში ცხოვრობენ ჩვენი ბავშვები და ჩვენი ოჯახები. ყოველი მესამე ბავშვი არასრულფასოვნად იკვებება საქართველოში. მაგრამ არა, ჩვენ ისეთი მდიდარი და შეძლებული ქვეყანა ვართ, თურმე რომ ბრიტანეთი უნდა ვაკრიტიკოთ სოციალური პრობლემებისთვის და ეს გააკეთა გუშინ ერთ-ერთმა სამთავრობო არხმა. დღეს მინდა მივმართო აი წელწადებით ქართული ოცნების სახე. შე კაი ადამიანო, საგინებელი ჩვენ გვაქვს და შენი გინება ფაქტიურად მიდის ოცნებას.